მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ თაზო. დღეს ვითამაშებთ Minecraft-ს და დაგიბრუნდით ახალი ვიდეოთი მეგობრებო, როგორც იქნა ბალსისთან მესამე ეპიზოდის ბრძოლით მეგობრებო, როგორც იქნა დაგიბრუნდით და მოკლედ გამოიჭერ სანამ და დავიწყოთ ახლა თამაში. სანამ დავიწყებდეთ, გამოიჭერეთ ჩემი არხი, დაალაიქეთ ჩემი ვიდეოები, დააკომენტარეთ ჩემი ვიდეოები და ზალი გააქტიურეთ. ახლა კი დავიწყოთ. ბუბუ ძმა, წამოდი იქ რაღაც ხომ არ დიცანს. ხო ბიჭო, წავიდე და მაინტერესებს რა ხომ არ დიცანს ბიჭო. ამისვი და მას. კაი, დაიცა მიდი ბუბუ. ამ სლაიმებმა უკვე შეწამეს ტვინი რა. მიდი მოკალი ბუბუ ეგ სლაიმი, მოდი მეც მოგეხმარებ. დაიცა. ხო, მოკლედ ბუბუ, წავიდეთ რა ძმა. წამოდი ძმა. და ლამეს ვიპოვით, იცოდე, ისე არ დავრჩებით. ვა, ვა, აქ რა ხდება? დაიცა. ვა, ბიჭო, ბილი დაუსაფლავებიათ. იქ ბალსია. იქ ხომ არ ყავთ ვინდიკატორები და იქ ბიზონი ყავთ. ლავაძელი უფრო სწორად. დაიცა იქიდან უთვალთვალო რა ხდება. ვა, ის ვინ ზის ძმა, ხომ არ იცი ვინ არის? ვა, გამარჯობა ბატონო ბალს. აქ მოხვედით დაასაფლავეთ? ის რა ქვია, თქვენი შვილი. ხო, დავასაფლავე. რატომ მომიკალი? აუ, დაიცა ბატონო ბალს, მოკლა ეს ლაიმი. ვერ მესაუბრე. ხო. მოკლედ, აუ, გამოდი ბუბუ. ვო, ამას გავიგდებ რასაც ქვია. დაწყნარდი შენ ბუბუ, ამას მე დაველაპარაკები. ბატონო ბალს. იცი რატომ მოვკალი? იმიტომ რომ თქვენსკენ იყო ეგ. და თქვენ გემტერებით. მერე რა, მე მამა ვარ. ახლა ჩემს შვილს ვიძირებ. აუ, ამ სლაიმებმა შეწამეს უკვე რა ტვინი. ეხლა შენზე შვილს ვიძიებ. ის გაგიკვირდა ის ვიღაც ლოზის რომ ჯიჯი ვინაა? ვინ აბა ვინაა ბატონო ბალს? ვინაა და სარდენია მამაჩემი, ანუ ბილის ბაბუა. ვა! მერე? რა და მაგას მოვაკვლევინებ ჩემ თავს. დაიცა დაუძახო. მამა, მამა, სარდენ. ხო შვილო რო იყო? გამოდი რა ერთი ამას მიხედე. კორგი ხო გამოვალ, მაგას ვინა, მაგა როგორ მომიკლა ჩემი შვილი, ჩემი შვილიშვილი როგორ მოკლა მაგა? ხო, გამოდი და მიხედე. ვა, გამოხვედით ბატონო ზალდენ, მოდი აბა შემებრძოლე. ვა, ბიჭო, რა ძლიერი ყოფილა, დაიცა. დაიცა, მოდი. ვა, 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 ძალიან ძლიერია, გამანებეთ თავი რა, გამანებეთ რა, თავი გეხველწები, თავი გამანებეთ, თავი გამანებეთ რა, გეხველწები, ძალიან ძლიერია. ვა, ბიჭო, რას მიყავს? კაი, თავი გამანებე რა. ვა. კიდე კაი ჩაჯდა ეხლა ხომ არ თოლე წინაღა მომკლა. აბა რა გეგონა? მამაჩემი.. სლაიმი შენზე ძლიერი არ იქნებოდა. აუ ახლა ის მომაფიქრდა დაიცა ეს წელიწად მოთემო ძალიან ძლიერი იყო ის ზანდენი. ახლა ბიზონს გავანადგურებ. ნო ბიჭო, ბიზონს გავანადგურებ, მოდი აქ. დაიცა. მოდი ბიზონო, მოდი. კაი, ამსია. დაიცა გავაძლიერო. ეს. წამო. ბუბუ, წამო, ეხლა ამას გამოუშვებ და ნახავს ეს თავის სეილს. ვაიმე, კეთი, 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 კეთი. აუ ხო, მოვკალით მოკლედ რა. ვაიმე, არა, ჩქარა და გოგა დავმართი. მამა და სინდიკატოლებო, ჩქარა, წავიდეთ. ჩქარა, ჩქარა, დროზე დაუჩქარა. ჩქარა, წავედით. ეს იყო მეგობრებო ბალსისთან მესამე ეპიზოდის ბრძოლა მეგობრებო. თუ კიდე გინდათ მეოთხე ბალსისთან ბრძოლა მეოთხე ეპიზოდი დაიდოს, გამოიწერეთ ჩემი არხი, დაალაიქეთ ჩემი ვიდეოები, დააკომენტარეთ ჩემი ვიდეოები და ზარალი გააქტიურეთ. ახლა კი კარგად!.